მე ვარ ელენე კვარაცხელია, front-end developer-ი. მაქვს ამ სფეროში მუშაობის რამდენიმე წლიანი გამოცდილება, მიმუშავია როგორც საბანკო და რთულ enterprise დონის აპლიკაციებზე, ასევე management სისტემებსა და მრავალ მომხმარებელზე ორიენტირებულ აპლიკაციაზე. 2 წლის წინ მიიღეს Google Women Developer Academy-ში, რომლის დასრულების შემდგომ გავხდი Women Tech Makers ამბასადორი საქართველოში. ამჟამად ვიკავებ დეველოპერის და ჩაპტერლიდის პოზიციას TBC-ის retail ინტერნეტ ბანკის გუნდში. მე ვარ გიორგი აფხაძე. 5 წელია უკვე ეს პროგრამირების სფეროში მოვაწეობ. ამ დროის განმავლობაში მიმუშავია ქართულ თუ უცხოურ კომპანიებში, როგორებიც არის STC Delta, Digital Goods Earth და სხვა. გარდა ამისა, მიმუშავია პროექტებზე, როგორებიც არის crypto trading, Web3, ERP, LMS და e-commerce სისტემები. Front-end არის web development-ის ნაწილი, რომელიც უზრუნველყოფს საიტის ვიზუალურ და ფუნქციურ მხარეს. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, იმ ყველაფერს, რასაც მომხმარებელი ხედავს და აკეთებს web აპლიკაციის გამოყენებისას. ის თუ როგორი გამოცდილება იქნება მომხმარებელს აპლიკაციასთან ინტერაქციისას მნიშვნელოვნად განაპირობებს ციფრული პროდუქტის წარმატებას. შესაბამისად, პროდუქტის გუნდში front-end developer-ი ერთ-ერთი ყველაზე საპასუხისმგებლო და მნიშვნელოვანი როლია. ბოლო დროს უფრო და უფრო მეტი კომპანია ციფრულდება, როგორც საქართველოში, ისე საერთაშორისო ბაზარზე. შესაბამისად, საიტის შექმნა იქცა არათუ დამატებით ღირებულებად, არამედ აუცილებელ საჭიროებად. გარდა ამისა, სხვადასხვა framework-ების არსებობის გამო front-end developer-ებზე მოთხოვნა ბაზარზე მუდმივად იზრდება. დამწყებ პროგრამისტებს ხშირად უჭირთ ტექნოლოგიების შერჩევა, მაგრამ მთავარია საბაზისო საკითხების სწავლა დავიწყოთ თანმიმდევრულად, ვაკეთოთ ბევრი პრაქტიკული სავარჯიშო და მზად ვიყოთ გამოწვევებისთვის. რადგან დასაწყისი, როგორც ყველა სხვა სფერო, მოითხოვს დიდ შრომას, სურვილს და მოთმინებას. კურსი იქნება მაქსიმალურად ინტერაქციული და პრაქტიკული სავარჯიშოებით დატვირთული, რადგან ყველა ლექციაზე იქნება როგორც დემო ვერსიები, ასევე თეორიის გასამყარებელი პრაქტიკული ამოცანები. ამგვარად კი შესაძლებელი იქნება სწორი მიმართულებით განვითარება და ისეთი პრაქტიკული სწავლის მიღება, რომელიც სტუდენტებს მოამზადებს შემდეგი კარიერული ნაბიჯებისთვის. პროგრამა არის მათთვის, ვისაც აქვთ სურვილი და მონდომება შეისწავლონ front-end development-ი ნოლიდან, გამოსცადონ შესაძლებლობები ამ სფეროს ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ანაზღაურებად პროფესიაში და დაუღალავი მუშაობით გადალახონ შესწავლისას არსებული სირთულეები. კურსის გავლის შემდეგ სტუდენტები შეძლებენ გამოიყენონ ისეთი ტექნოლოგიები, როგორიც არის HTML, CSS და JavaScript. შეძლებენ საიტის ვიზუალური და ფუნქციური ნაწილის აწყობას და რაც ყველაზე მთავარია, ფინალური პროექტის ფარგლებში დამოუკიდებლად იმუშავებენ საშუალო ზომის აპლიკაციაზე და მოათავსებენ GitHub-ის პორტფოლიოში. ამგვარად ისინი მზად იქნებიან მარტივად გადავიდნენ შემდეგ საფეხურზე, რათა დაიწყონ სასურველი framework-ის შესწავლა.